ნოდარ ხადური ტარიელ ლონდარიძეს ასპინძის მუნიციპალიტეტის სოფლების ორგორისა და სახუდაბელის სკოლების რეაბილიტაციას დაპირდა. ფინანსთა მინისტრმა სკოლების თაობაზე ასპინძის მაჟორიტარი დეპუტატისაგან შეიტყო. სად წავიდა თანხები, რომელიც განათლებისა და ინფრასტრუქტურული პროექტებისათვის 2013 წლის ბიუჯეტში იყო გათვალისწინებული. თქვენ დააკელით 11 მილიონ ლარზე მეტი, რის შედეგადაც ასპინძის მუნიციპალიტეტში დამწვარი სკოლა არ აღდგა და ამის გამო ორ სოფელში მოსახლეობისაგან დაცლის საშიშროება არსებობს. მიმართა ნოდარ ხადურს ტარიელ ლონდარიძემ. ფინანსთა მინისტრის თქმით, მას ამის შესახებ ინფორმაცია არ ჰქონდა. იგი დეპუტატ საკითხზე რეაგირებას დაპირდა. შეგახსენებთ, რომ ასპინძის მუნიციპალიტეტის სოფელ ორგორაში სკოლა 2012 წლის ბოლოს დაიწვარის გამოც. მოსწავლეები უკვე ორი წელია სოფელ სახუდაბლის სასწავლო დაწესებულებაში სწავლობენ, რომლის შენობაც ავარიულია. ინფრასტრუქტურის განვითარების მიმართულებით განათლების სფეროში თქვენ დააკელით 11 მილიონ ლარზე მეტი, რამაც მაგალითად გამოიწვია ასპინძის რაიონში დამწვარი სკოლის რეაბილიტაციის არ აღდგენა, არც მშენებლობა და დღესდღეობითაც ამ ორი სოფლის, სოფელ ორგორისა და სახუდაბლის ბავშვებს არ გააჩნიათ სკოლა და ეს ორივე სოფელი განწირულია ხალხის დაცლისგან და დღეს სადღაც 16 მოსწავლეა დარჩენილი აღნიშნულ სოფლებში. მე ნამდვილად არ ვიცი ამ სკოლის შესახებ და სიმართლე გითხრათ, მიკვირს, იმიტომ რომ ამის შესაძლებლობა ნამდვილად აქვს საქართველოს ბიუჯეტს, რომ ეს დამწვარი სკოლა აღდგეს. ანუ ეხლავე შევთანხმდეთ მე და თქვენ. კი ბატონო, რა. ანუ 13 წელი. სოფლები ჩამაწერინეთ. კი ბატონო. 14 წელში არ ხდება მაგის აღდგენა, ანუ 15 წლის ბიუჯეტში თქვენ სოფელ ორგორისა და სახუდაბლის ორგორა სახუდაბელი. ორგორა სახუდაბლის სკოლის რემონტს და რეაბილიტაციას თქვენ 15 წელში აუცილებლად ჩავინიშნეთ, ხო? ჩავინიშნეთ. ერთი кайსახმე მაინც გამო ამ დისკუსიის შედეგად. ჩავინიშნე და ჩემს კოლეგასთან ერთად გავი